Ani გამარჯობა როგორ ხარ მეგობრებო როგორ ხარ წლობდეთ მმ აბა როგორ ხარ მე როგორ ვარ ლიფტი არა მაგ და ფეხით ჩავდი მეგობრებო თქვენ ვის ფიქრობთ ვინ დატოვებს პროექტს აი თქვენი აზრი როგორც აი ესეთი მაყურებელი რომელიც მხოლოდ გარედან ობიექტური თვალით აფასებს მოვლენებს მე აქედან მოგეტყვით ლელო დატოვებს ნუ მე აქედან მოგეტყვით რომ ყველა მითის რომ მე ვარ მარიამის გულშემატკივარი და შესაბამისად ეხლაც ვარ ჯავახას გულშემატკივარი იმიტომ რომ ამ ბიჭმა რაც გადაიტანა არ ვიცი კიდა ლორენცოსგან კიდა მუზებისგან კიდა ლელუსგან არ ვიცი ხალხმა ამ ბიჭმა რაც გადაიტანა მე ვერ გეტყვით რა წინააღმდეგობას გააუძლო და ასე შემდეგ თუმცა აქვე ვიტყვი რომ ასო იგივე ანასტასია ძალიან მესიმპატიურება ძალიან მომწონს ეგ გოგო და ძალიან გამეხარდება თუ მასაც ეყოლება მხარდაჭერები უბრალოდ ეხლა როგორც მარიამზე გეტყვით ეხლავე როგორც მარიამზე მქონდა შთაბეჭდილება რომ აი ნახეთ რა შეგრძნება მქონდა იცით მარიამზე ბოლოს რო იყო აუთსაიდერი განსაკუთრებით რა თქმა უნდა მინდოდა რომ დარჩენილიყო და რა თქმა უნდა გულშემატკივრობდი მაგრამ აი რაღაც აი გულისრვაში მე რო ვიცი რა არის შიგნით და გარეთ ყოფნა ხო რაღაცნაირად მინდოდა რომ გამოცვლოდა ამ ნეგატივს და ამ საშინაობას და იგივე განცდა მაქვს ხალხნო ტასოზეც აი იგივე განცდა მაქვს რომ თითქოს არ უნდა მას ამ პროექტში ყოფნა და ძალიან გასაგებია რატომაც არ უნდა აი ძალიან კარგად მესმის და ასევე ის რომ ეს გოგო ძალიან მენანება ამ ყველა ნეგატივისთვის აი ძალიან მენანება იმიტომ რომ არის საკმაოდ ანასტასიაზე მაქვს კი საუბარი მაქვს ძალიან კარგი აი მაქვს კარგი შთაბეჭდილება და მგონია რომ ეს გოგო არის ძალიან კაი ოჯახში გაზრდილი მაგისტრის ეს ინტრიგები და ეს რაღაცა ხლარჩები ბოროტებების კეთება და ზოგს უკან მე რაღაცა სტრატეგიების დასახვა არ არის ოკეი ასე მგონია წინააღმდეგობის გაწევა რა თქმა უნდა შეუძლია და საკმაოდ მაგარი გოგოა იმ კუთხით რომ თავს არავის დააჩაგვრინებს და ჩვენ მისი წინააღმდეგობების გაწმულ ლაშა რასაც აკეთებს სამარცხვინოა მე თუ მეკითხავ ანუ ლაშა არის მან ეხლა ჩემი აზრით ყველაზე ისეთი ანუ ლემზე და მუზებზე უარესი გამოდგა ეგ მე თუ მკითხავ აი ხდებით ხო როგორი ადამიანები მიიწევენ წინ ლაშასნაირი ლელუსნაირი მუზებისნაირი ხო მე ძალიან შორს ვარ ხო იმ აზრისგან რომ მუზები არიან საწყალი გოგოები რომლებსაც ყველას ჩაგრავენ ეგენი არიან პირველი მჩაგვრელები მან ეგენი არიან ყველაზე აგრესიულები და თულა არ იყვნენ ამდენი ხანი ლელუსთან ეგენი იმაში ტანდემში იმიტომ რომ აი ესეთი თავს რო გადაგაჭამენ ეგეთი ხალხი ანუ ძალიან შორს ვარ ხო მე იმ აზრისგან რომ მუზები არიან საწყალი ჩაგრული არსებები ორი შუში არშება როგორ უნდა გაბლოვდით როგორც აქამდე უყავდებოდი თავს აჭამ და სულ ყველას რა დღეს შეაგდებდნენ მარიამს მე არ ვიცი გავიწყდება თვინმე ეს რა დღეს შეაგდებდნენ მარიამს რა დღეს შეაგდებდნენ ჯავახას ხო ეხლა ეს ყველაფერი კი ლელუს დაბრალდა რაღაც პონჩი მაგრამ ხო ერთა შესვლა აკრძალული ძალიან კარგად დაბრალდა ახლა ლელუს მაგათი ეს აგრესიული ქცევა რომელიც ახლა
რა ვიცი, ვის დაგავიწყდათ, რა ხდებოდა ხალხმა მარიამთან და ჯავახასთან მიმართებაში, აი ვის არ გახსოვთ. და ხანუ მეტყვით, რომ მაინც და მაინც ეს არის გამარჯობა. მამასწარი გაღვიძებავა, მეთიკა როგორ ხარ? რაც ჩვენ იმაში ცეცხლები ვანთებ მესენჯერში, ხალხმა ხო არ ხადავ. და ძალიან შორს ვარ მე იმ აზრისგან, არ ვიცი ხალხო ხლა. რამდენი ხანია მე ყველა ლაივში მაგას ვლაპარაკობ, რომ მეგობრობა ვერ დაიშლებოდა, იმიტომ რომ მეგობრობა არც იყო. მაგ მარტი მიზეზის გამო და შესაბამისად ვერც მუზების მხრიდან მეგობრობას ვერ დავატყევდი მაგას, იმიტომ რომ არ იყო მეგობრობა, მოდი ესე ვთქვათ და მიზეც ყავდა გზავტანგი მოკავშირე. ქუთაისელებიც მოკავშირეები იყვნენ მაგათი. ეხლა ეს ქუთაისელებიც მიხვდნენ რა ჯადაბათ უდათ ეს მუზები, როცა იყვნენ მოკავშირეობა რაც ნიშნავს, მჭირდები და პარტერია, ხო, თავისთავად ეხლა მუზებიც და ქუთაისელებიც თავიდან ეხლა ეს რო დავინახე ეს ორი გოგო, ორი ბიჭი ერთად იყვნენ და მოდი ვთქვათ, რაღაცნაირი ფანოღი სასტავი, აი ესეთი რა რაღაცნაირად მარტო თავიანთი ხუმრობები რო ესმის მარტო თავიანთი ისინი რო გაიგებათ ხუმრობები და ასე შემდეგ, ხო, ერთმანეთის ხუმრობებზე იცინიან, ერთმანეთის რაღაცა საერთო მტერი იპოვეს, ის ლორენცო იქნებოდა, მარიამი იქნებოდა, თუ ვინ იქნებოდა, ხო? შესაბამისად მანდ მე ძალიან შორს ვარ იმ აზრისგან, რომ ვინმეს მეგობარია ხალხო, არ გადამრიოთ. საქართველოში უნდა ეს რაღაცა სარეკლამო როცა მომიტანეს. ხო და ვერ გეტყვით, რანაირად სჯერა ვინმეს ის, რომ მანდ ვინმეს მეგობარია არ გადამრიოთ ხალხო. მანდ არავინ არავის მეგობარი არ არის, ეგ ცალსახად. had მივდივარ და საქმეებს მივდივარ, მაგრამ ჯერ ველოდები ჩემ მეგობარს, რომელიც რა თქმა უნდა მე ვარ პუნქტუალური და სხვები არ არიან პუნქტუალურები. ხო და რას ვამბობდი? მაგას ვამბობდი რა მეგობრებო, რომ არანაირი არანაირი მეგობრობა მანდ არ იყო. მანდ იყო აი თავიდანვე იყო კავშირი და პარტნიორი, ხო ქუთაისელებსაც კონტენტი იყო, თუ რაც იყო, ხმის მცემა იყო, თუ წითელი დროშები იყო, თუ მწვანე დროშები იყო, ეს კოალიცია. ნუ კოალიციას ჩვენ რატო ვაჰეითებთ ყოველთვის, იმიტომ რომ აქ არის ეგრეთ წოდებული ვიგოდნიკობა და აქ არის ხოლმე ეგრეთ წოდებული, რომ აი მე ეს მჭირდება, შენ ეს გჭირდება და ხა რა თქმა უნდა ეს მჭირდება ძალიან კარგად არ ჟღერს მაყურებლის თვალში, ამიტომ მოდი დავარქვათ მეგობრობა. მოდი დავარქვათ მეგობრობაო და მოკლედ აი ესეთი ანი უკვე მეცოდება, ანა ხო მე ძალიან რამდენადაც მე ძალიან მესიმპატიურება ანასტასია ხო იმდენად ძალიან არ მომწონს ეს ახალი დამატებული გოგო ანას რაც არის, იმიტომ რომ კი ზუსტად ეგენი ეძახდნენ მარიამ და ჯავახას ტალღს მეგობრებო, იმიტომ რომ გაეშავებინათ. მოდი ვთქვათ რა აქ ახლა ძალიან ბევრი მაყურებელი იყო, რომელიც ხო, იმიტომ რომ არ უნდათ რომ ეს წველი დაეჯერებინა. ხო, ეძახდნენ ყალბს, რატო არა ყალბი ხალხო მართლა მოწონთ ერთმანეთი, რა ის ყალბი არ გადამრიოთ. გამოსაცუდავი მენა ლორენცოს რომ
ზურას ქცევა, ზურას ჩარჩურჩულება და ასე შემდეგ ხახ რომ მე ეგ ყველაფერი რაზეც ბოლო პერიოდში ატყდა ერთი ამბავი რომ ვაიმე ეს რა ყოფილა ხო? მე საერთოდ არ გამკვირვება, იმიტომ რომ მე უფრო ის მიკვირს და მე უფრო ის მაკვირვებს, რომ ხალხს ეგონა ეს მეგობრობა, რანაირი მეგობრობა ეგონა ხალხს არ გადამრიოთ. ანუ მე დარწმუნებული ვარ, ყველას ყავთ მეგობარი, ყოლიათ, თუნდაც ერთი ან ორი, გინდა ბავშვობის, გინდა დიდობის, რა ვიცი მე. მე და კიდე გადარჩება ლელო, იცით რა არის, თუ ხმის ლიდერი არ გახდა ლელო, მოდი ვთქვათ, რომ არის ორი ვარიანტი, ხო? ან ნუ მე ყველანაირად მგონია, რომ ჯავახა გახდება ხმის ლიდერი, იმიტომ რომ პირველად არის აუთსაიდერის კამზე და ასევე ყავს ძალიან ბევრი გულშემატკივარი და რაც მთავარია. მაგ რეალიტი შოუსთვის ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის მობილიზებული გულშემატკივრები, ანუ მობილიზებულს ეძახი იქ ჯგუფები, ესენი ჩვენ აქედან ვაძლევთ ხმას, თქვენ იქიდან აბაჰო, მოკლედ ძალიან მობილიზებული გულშემატკივრები ყავს გარეთ და მისი სამეგობრო მოკლედ ამაზე ძალიან ბევრს ზრუნავს. მართლა რეალურია ის 2000 კაციანი ჩათები, სადაც გულშემატკივრები არიან და მართლა ყოველ 5-10 წუთში აძლევენ ხმას. ეს ერთი. მოკლედ, იმსახურებს კიდევაც ხვის ლიდერობას ჯავახა და ასევე ძალიან კარგი მობილიზებული გულშემატკივრები ყავს გარეთ. ეს ერთი, ნუ მე ყველა ვარიანტში მგონია, რომ თუ დიასამ რაღაცა სასწაულები არ ჩაიდინა ახლა ლელუს სიყვარულზე. სადღაც ამწეკრანით აძურა იმაში, ხო? იგი ადმინები ყავს ერთგული, კარგი და საკმაოდ მობილიზებული მენეჯმენტი აქვს, ვთქვათ, მაგას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თუ დიასამ ძალიან სასწაულები არ ჩაიდინა, ახლა თავისი სატრფოსთვის თუ რაც არის, შესაბამისად ძალიან გაუჭირდება ლელუს ჯავახასთან კონკურენცია და ჯავახასთან ხმის ლიდერობა. ასე რომ მე მგონია, რომ ჯავახა იქნება ერთ-ერთი ხმის ლიდერი, ერთ-ერთი კი არა და ხმის ლიდერი, რა ვიცი, მე ესე მგონია, ხო და არ ყველაფერი შეიძლება მოხდეს. თუ დათო გახდა ხმის ლიდერი, რატო ტასო არ შეიძლება რომ გახდეს ხმის ლიდერი, ხო და ასე შემდეგ. ტასოსაც რა თქმა უნდა ეყოლება გულშემატკივრები, უბრალოდ ხო გეუბნები ტასოსთან მე მაქვს ესეთი შეხება ძალიან კარგი გოგო, აი ძალიან მესიმპათიურება და საკმაოდ ეხა ერთი რამდენად შოუმენია ლორენცოსავით და როგორ შეუძლია კამერებთან მუშაობა და ისე ადამიანს, მაგრამ პიროვნულად და როგორც ადამიანი მე ძალიან მესიმპათიურება იგივე ეხლა მუზეუმთან მიმართებაში არ ქონია ეს ბოხმის ჩადება და რა ვიცი. ყოველ შემთხვევაში მე ანასტასია ძალიან მესიმპათიურება, ანასტასიას გულშემატკივარი ვინც არის აქ წარმატებებს გისურვებ, უბრალოდ მე მგონია რომ ჯავახას მეტი შანსი აქვს ხმის ლიდერი რო გახდეს, იმიტომ რომ ფანებიც ყავს და მობილიზებული ფანებიც ყავს თავისი საადმინოებით და უზარმაზარი ჩათები ჯერ მეც ვარ გულშემატკივრების ჩათებში, სადაც აი მართლა მარიამის დროს რაც ხდებოდა, მარიამი ხო გალიდერდა ორჯერ. აი მარიამის დროს რაც ხდებოდა, ეხლა წარმოიდგინეთ 10 მაგი იქნება. 10 მაგი იქნება მაგ დროს. ჯავახას აუთსაიდერებსთან პირველად არის ტიპი აუთსაიდერი და მთელი ძალა ხა წამოვა და ენერგია და რესურსები მაგისკენ, ხო? მაგაზე ორი აზრი არ არსებობს. ახლა რაც შეეხება ლელუს, ხო? თუ მოხდა ისე, რომ ლელუ და ანასტასია თუ დავუშვათ ჯავახა გალიდერდა და ლელუ და ანასტასია დარჩნენ მოკლედ ესე პროექტის გადასარჩენები. არის ერთი ვარიანტი, რომ პროექტს რამოდენიმეჯერ ყავს გადარჩენილი უკვე ლელუ. წინა პარასკევსაც უკვე გადაარჩინა, ესე ვთქვათ და კიდე ამ პარასკევს კიდე გადაარჩინოს არის ძალიან დიდი რისკი, იმიტომ რომ მოდი ვთქვათ, რომ პროდაქშენზე და თვითონ ჰაუსის მენეჯმენტზეც წამოვა ჰეითი, რომ რატო ხართ მიკერძოებულნი და რატო უჭერთ მხარს, სულ ლელუ რატო უნდა გადავარჩინოთ. ესეთი რაღაცაც არის, დიდი მადლობა მეგობრებო გულებისთვის. ხო, რამდენჯერ უნდა გადაარჩინონ ეს ლელუ და რამდენჯერ უნდა, ნუ ყველა ვარიანტში ხმის ლიდერობა
ჭირდება ლელოს. ნუ რამდენი უნდა გადავარჩინოთ და შესაბამისად ძალიან დიდი ჰეითი წარმოვა უკვე ლელუზეც კი არა. უკვე პროდაქშენზე, იმიტომ რომ რაც ქვია იდეასასთან. ესეთ კომპლიკაციაში და დიანას გავლენებია, დიანა რა არის, კაცო, დიასას გავლენებია, დიასა გნიას არა ვიცი, აღარ ვიცი მაგ რა ქვია უკვე. გავლენებია და ასე შემდეგ. მოგოთ, მანდაც ვარიანტია, რომ პროდაქშენმა ეხა მე სულ ვამბობდი ხახნო, ლორენცო გაუშვა პროდაქშენმა და ეხა ლელუს რატო არ გაუშვებს რო რამე. ლორენცოზე მე არც ერთ მონაწილეზე არ ვამბობ ხალხნო, რომ პროდაქშენი არის მიკერძოებული და რატო. რაში ჭირდება თვითმესთან მიკერძოება? ეგ არის ყველა მონაწილე არის მაგათვის სამუშაო საშუალება მასალა, ხო? მან საერთოდ არანაირი აზრი იმაზე, რომ ვინმესთან უფრო სიმპათიებით არის პროდაქშენი და ვინმეზე ნაკლებად არა ხალხნო, რა სისულე, აი ხო და კლიკერები ხო რა ვიცი, რომელსაც ეხა ეს ხმის მიცემის წესით მაგიტო შეცვალეს, რომ ძალიან დიდი ის მიდიოდა პროდაქშენის იმაზე, რომ რა ვიცი, კლიკერებით რა შეაწყობს ახლა თუნდაც რუსთავი ორს, რომ მაყურებელი ყავდეს, ანუ მაგათი ინტერესია, რომ მაყურებელი იყოს, ხო? შესაბამისად, ახლა მაყურებელმა თუ ხელი ჩაიქნია, რომ უიმე, მაინც ყველაფერი კლიკერებით არის და ჩვენ რაღაცო ვუყუროთ ამ პროექტს, ხო? ეგ რა შეაწყობს ახლა ჰაუსის პროდაქშენს, აი რა შეჭირდებათ, ხო? საბამისად, ახლა არ არსებობს მანდ ისეთი ახლობლობა და მეგობრობა, რომელიც დავუშვათ რაღაცა მეგობრობას და იმას ვამბობ უშუალოდ პროდაქშენსა და ვინმე მონაწილეს შორის თუნდაც ყოფილი მონაწილეს შორის. ანუ მე ჩემ აზრს ვამბობ, რომ პროდაქშენს ეხლა ვიკეთვით ცოტა ჟარგონს გამოვიყენებ, ძალიან ფეხებზე კიდია ყველა მონაწილე და ყველა ყოფილი მონაწილე. მაგათ ჭირდებათ რეიტინგი. კი ბატონო, ლელუ და დიასა თავისი კრინჯობით და კრინჯი ლავ სტორით რეიტინგს დებენ, იმიტომ რომ მეც იმდენი ვიცინებ ამ წეკრანით რომ ამოძვრა და ეს ვარდები და ეს ჯემპრი რო ქონდა შეხამებული წითლები ერთმანეთთან, აი ნუ ძალიან კრინჯი, ძალიან სასაცილო. ნუ რას ვიზავთ? მაყურებელი ყოველ შემთხვევაში მობილიზებული დიასას და ლელუს აქვთ, იმიტომ რომ ამ თავისი კრინჯობას აქციელით, თუნდაც იმიტომ რომ ხალხმა დაცინოს, თუნდაც იმიტომ რომ ხალხი დაიკრინჯოს, რაღაცა ტიპის რეიტინგს დებენ. ეხლა ვერავინ ვერ შემეწინააღმდეგებით, აი საერთოდ არ არის აუცილებელი რომ მოგწონდეს რომელიმე მონაწილე, რომ ხელის თხოვნაც ექნებათ ფინალში, მე ესე მგონია, იმიტომ რომ დიასა ძალიან ისეთია, ოღონდ გამოჩდეს და ოღონდ ეკრანებზე იყოს და ოღონდ ეგეთი. ნუ ხელის თხოვნაც, ნუ ფეიკი ხელის თხოვნა, მაგრამ ეს ხელის თხოვნა ფინალში ან რამე ეგეთი დადგმული ძალიან ის არის რეალური მაგათგან. ხო და პროდაქშენს რო ძალიან აინტერესებდეს ახლა დიასა ხალხნო ან ლელუ ან ლორენცო ან რომელიმე, აი ძალიან ფეხებზე კიდიათ ლორენცოც, დიასაც, ლელუც და სულ ყველას. თავარია რომ იყოს რაღაცა კონტენტი, იყოს ყურებადი, იყოს საინტერესო და არც პროდაქშენს არაფერში არ აწყობს ხალხნო, რომ მაინც კლიკერებით ხდებოდეს გამოვლენა ის რა ქვია გამარჯვებულის, ანუ რა შეაწყოთ, ანუ გამოდის, რომ მაყურებელს მათდამი ნდობა და თვითონ ამ კონკურსისადმი კონკურსია თუ რაც არის, ხო? შეხედულება ეკარგება, ასე რომ მე მგონია, რომ ჯავახა მოიგებს, უბრალოდ ძალიან რეალურია კი. ჯავახა საკმაოდ ისე ძლიერად მიდის ხახნო წინ, მე არც მეგონა, რომ ეს ბიჭი ამდენს გაუძლებდა. სიმართლე გითხრათ და მოდი ვთქვათ, რომ მუზებისგან იყო ძალიან დიდი წნეხი, ოთახში რომ შეუვარდნენ და რომ აძევებდნენ და მაქსიმალური ლანძღვით და წიბილით, კივილით ის თინათინი არ იყო. ფასაცვალებით ლოგინში რო ჩაუწვა და აქედან გამოეთრიოში დამპალო და დამპალი სული გქონდა. ასარი ლანძღებოდა და ეხლა მოკავშირები რო არ აყავთ, ეხლა შეუცუნცულდნენ ამ ჯავახასთან და დიასა ქუჩის გამოკითხებზე აღარ დადის, ლელუს ჩააცმევს მოკლე კაბას და ლელუსთან ერთად ივლის ქუჩის გამოკითხებზე, აგერ ბუკიას ბახთან. ხალხნო აგერ ნახავთ თუ არა.
რეკვიზიტად ეყოლება ეს ლელო, ან დეკოლტეს ჩააცმევს, ან მოკლე კაბას და აი ესე ატარებს ქუჩით გამოკითხვაზე და ქორწილი ექნებათ ლილოში. კი ბატონო. ეგ ახალი დათვი არის მე მგონი რუსთავი 2-ის იგდევს და პერიოდულად გამოაგორებენ ხოლმე. დიასას კაბარეტს ეცვა თორე იცეკვა კაცო დიასას ეხლა ტაში და ცეკვა და ეს მარი არაფერი არ ტეხავს კაცო აქ ჩვენ იმაშვებით რა ქვია ხალისობთ არაფერი არ ტეხავს ხო და რავთი ჩემი აზრია რომ პროდაქშენს ძალიან ფეხებზე კიდევ ერთხელ გავიმებ ყველა მონაწილე ყველა ყოფილი მონაწილე მეცაც გეტყვით მაქსიმალურად გამომყენებითი პოზიცია აქვთ ახლა ეგენი არიან წარმოიდგინე თავის სამუშაოს აკეთებენ უნდათ რეიტინგი უნდათ კონტენტი უნდათ მაყურებელმა რაღაცა უყუროს თუნდაც ფანოხზე იხალისოს თუნდაც ვიღაცას დასცინოს თუნდაც იხალისოს თუნდაც გაერთოს ისევ და ისევ ხალხო ვინც თვლით რომ რეალიტი შოუები ხომ გეტყვით სიმართლეს გეტყვით ვინც თვლით რომ რეალიტი შოუების რამე უნდა ისწავლოთ ხალხო კიდე ხართ აქ ვინმე ეგეთი გეტყვით არ არის ეგ სასწავლებელი ეგ არის უბრალოდ გასართობი და გასართობად იქმნება და არა რაღაცა სილაბუსი არ არის შედგენილი რომ თქვენ რაღაცა ისწავლოთ გამორიცხეთ ეგ ვერაფერს ვერ ისწავლით და არ არის არანაირი სასწავლებელი არც კოლეჯი არც უნივერსიტეტი არაფერი არ არის შემეცნებითი გადაცემა ეგ საერთოდ ეგ არის გასართობი სადაც სხვადასხვა რაღაცეებზე ხალისობენ ადამიანები და ეს ადამიანები ვინ რაზე ხალისობს ხო it depends ვიღაცა ხალისობს რომ დავშოთ სამართლიანობამ გაიმარჯოს ვიღაცა ხალისობს რომ დავშოთ კამათის დროს ვინ უფრო არგუმენტირებულად იკამათებს და თავის პოზიციას უფრო მყარად დააფიქსირებს ვიღაცა ხალისობს იმაზე რომ იმე რაღაცა კრინჯი ხუმრობები დაიდგა და კრინჯი რაღაცა სიმღერები რაღაცა ფანოგი და ასე შემდეგ და მოკლედ რა აღარ ანუ ყველაფერზე შეიძლება გაერთოს ანუ თვითონ ეს გასართობი ინდუსტრია არის ძალიან მრავალფეროვანი ვინ რაზე ერთობა ვერ გაიგებთ შესაბამისად რა ვიცი სასწავლებლად ვინ უყურებს რეალიტი შოუს და ვინ დადის უბრალოდ ვინ ერთავს აუს იმიტომ რომ რაღაცა ისწავს არ გადამრიოთ მეგობრებო არ გადამრიოთ თიკა კითხვები ამიპინე ხა ცოტა რაღაც არის განათება რო არის კარგად ვერ მკითხულობ შეიძლება ნებისმიერ თავისი გაგეთიშოს ლაივიო ой რა ცუდია მოკლედ კუთაისლებზე რას ვიტყვი მეგობრებო ძალიან მადლობა გულებისთვის კუთაისლებზე ხალხო რას ვიტყვი რასაც აქამდე ვამბობდი და რასაც აქამდე ვფიქრობდი მე კუთაისლებზე იგივე აზრის ვარ დიასასთან არიან ახლა ძალიან ახლო ურთიერთობაში გეგმავენ რაღაც ახალ რაღაცეებს გადაღებებს თავიანთ კრინჯობა ფსევდო იუმორით რა თქმა უნდა მე მაგათი იუმორი ვაფშე ვერ ნახე სიმართლე გითხრა ну ყოველ შემთხვევაში თვითონ ესე თვლიან აქცე რომ ლელუსაც ალბათ მოიაზრებენ იმაში რა ქვია თავიანთ კონტენტში გარეთ გადაიღებენ 1000 რაღაცა კრინჯობებს კი, ნახვები კრინჯობებს აქვს ხოლმე. ახლა ყველა დამეთანხმებით, რომ აქ TikTok-ში არის უამრავი კრინჯი რაღაცა, რომელსაც აქვს უამრავი ნახვა. ასევე არიან ეგენიც. ეკო, ნეტო ბინის სპონსორი ისე ვერ იპოვეს. ბინის სპონსორი რო ეპოვათ. აქამდე იმდენჯერ გააშუქებდნენ და გაარეკლამებდნენ მაგას. ნიაობინაოდ არ დატოვონ გამარჯვებულიო. არა მგონია.
შენ ფოლოზე რა ვიდეოები და ლაივები ხდება იმენა მაგრებიან, ნუ ძალიან ეხა კრინჯობა გადავსებული ხარ, არავის ეგ არ უყვირს ხალხო, არავის ეგ არ უყვირს, აი გამორიცხულია რომ ვინმეს ეგ უყვირდეს. არავის არ გვიკვირს, ვერი ნორმალ. დიდი რაღაცა შეკვრა ფილმენების, ემბა უდის ბალიშები, დივანი, რა ვიცი, შეიძლება მან რაც დევს ეგ გაატანონ. ჯავახა ნორმალურად იქცევა ხალხს, ნუ იმიტომ რომ ნუ ხა ჯავახა ნორმალურად ხალხს რვას შემდეგ იქცევა, დიდი ხანი არ არის რაც მაგასაც აიხილა თვალები და მაგან ეგეც მიხვდა რომ არანაირი მეგობრობა მან არ ყოფილა. შეგახსენებთ, ვისაც არ გახსოვთ და ვინც ადრე არ უყურებდით ესე დაკვირვებულად, ჯავახა იყო ძალიან მეგობრულ ურთიერთობაში ლელუსთან, მუზებთან, ქუთაისელებთან და ბონდოსთანაც კი. მე მივაწერე რომ უბრალოდ ჯავახა არის ესეთი მეგობრული და ჯავახა არის ძალიან ფრენდლი ტიპაჟი, თუმცა მან ძალიან ცუდად იწვნია ეს მუზებს რაც აქვთ ახლა ეს აიმე ჩინი მიგუბლობა გუგურა შეჭავით ეს რაღაცა დებილი გაკვირვება ხო მუზებს რაც ჭირთ ახლა ხალხის დასანახად რომ კიდე დრამები დადგან და შეაცოდონ ხო ვითომ არ იცოდნენ ახლა რომ მოკავშირეები იყვნენ და იყენებდნენ ეგენიც იყენებდნენ და ისინიც იყენებდნენ ხო ორი გამოყენება იყო ეს დამოკიდებულება ჯავახაც მიხვდა რომ მან არავინ მაგისი მეგობარი არ იყო არავინ პირიქით მას შემდეგ რაც ჯავახა მოძლიერდა ყველა კონკურენტად აღიქვავდა ლორენცოც ლელუც და აქეთა კოალიციაც აცე რატომ არის ლაივი დღეს სიმართლე გითხრა არ ვიცი ანუ 1 საათით რატო გადმოწია შეიძლება უბრალოდ ესე გადაწყდა თუმცა პროდაქშენთან მე არანაირი კავშირი არ მაქვს რომ ჩემთვის შეეტყობინებინათ რატომ არის ლაივი 1 საათით ადრე არა არ მივდივარ ელენებებია ლაივები არის ხოლმე ყოველ დღე საღამოს 11 საათს ლაივები კი არა და ეპიზოდები და ისე სტრიმები YouTube-ზე წამყვანი ლაივის მერე სხვაგან მიდის და ალბათ მაგიტო შეიძლება ხო რაღაცა ან შეიძლება რაღაცა სხვა რაღაცა არის დაგეგმილი და ასე შემდეგ ყოველ შემთხვევაში არაფერს არ წყვიტავს ის 1 საათი მე მახსოვს 11 საათზე რო იყო ხოლმე მივდიოდით 6-ზე 6-დან 8-მდე იყო თმა მაკიაჟი რაღაცა მობილიზება მე ძალიან დამღლელი იყო და მე 8-დან 11-მდე იქ აუ კაროჩე ძალიან დამღლელი იყო ეს ყველაფერი გეთანხმებით კი ქონდა მეც მქონდა დაიღალონ რა უჭირს ხო დაიღალონ არც არაფერი კი ბატონო თეთი ჭანტურია კი 20 თებერვალს მთავრდება ეს პროექტი და ის არის რა ქვია ნუ ახლა მე რო შევედი 16 იანვარს უნდა დამთავრებულიყო ესე გვითხრეს რომ 16 იანვარს მთავრდება შესაბამისად ყველა ვნახეთ რომ 16 იანვარს კი არა არ დამთავრდა არასდროს უკვე გაიწელა ძალიან 16 იანვარს უნდა დამთავრებულიყო მაგრამ იქ რაღაცა ახალწლების პერიოდზე ერთი კვირა ჩავარდა მე ახალი მონაწილეები დააბატეს და ასე შემდეგ და მოკლედ ესე გადაწყდა რომ 20 თებერვლამდე უნდა ყოფილიყო არ ვიცი 20 თებერვალს მართლა დამთავრდება თუ არა აგერ ვარ დავუყურებთ უბრალოდ მე გეუბნებით რომ ცოტა უინტერესო გახდა ეს იმიტომ რომ
უინტერესო მოთამაშეები შემოყარეს. ახლა ეს ანა, რომელიც ლელუს ნათქვამს იმეორებს, ლაშა, რომელიც ლელუს ნათქვამს იმეორებს და არაფერი მაგათ თავიანთი არ გააჩნიათ. სორს რო ვერ იპოვიან, კიდე გადაიდება 1-2 თვეო. არ ვიცი, მე როგორც ვიცი, წინა პრაიმ ჰაუსები საკმაოდ დიდი ხანი გადიოდა. დათოს ჯობდა ხმა აიღო ეს დათო ძალიან სასაცილოა. ია, რაზე გიპასუხო ვერ წავიკითხებ. ეს დათო ხო ძალიან სასაცილოა, არ ვიცი. ჯაბახას გულშემატკივრები და ჯაბახას მოწოდებები, რომ მაგის ხმის ლიდერად გახდობაში ძალიან წაადგა და ძალიან დიდი როლი ითამაშა, ეს რატო გაუკვირდა და ჯაბახას არასდროს ეგ არ დაუმადლებია ხალხნო, არ ვიცი საიდან მოიტანა. ისევ ლელუს ამოქექილია ეგ თემა, თორე ჯავახარს ეგ არასდროს არ დაუმადლებია დათოს რო დაეხმარა და კი დათოს რო არ ქონოდა ჯავახას გულშემატკივრების, მარიამის გულშემატკივრების და სხვა მონაწილეების გულშემატკივრების დახმარება ლიდერი ვერ გახდებოდა. ვაი მე განაიმენა ფიცარია რატო ცეკვა საერთოდ ნეტა. ხო, მან მოცეკვავე მარტო მაში სუხიშვილების ყოფილი მოცეკვავე არის ჯავახა მარტო და საკმაოდ კარგი პლასტიკა დარარჩენები ვერ გეტყვი რამდენად კაი მოცეკვავები ვიყავით, მაგრამ ზოგადად ფართიზე ყველა ვცეკვავდით. ნინა ჯავახას ხმის ლიდერი გახდება კი, მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა გულებისთვის. კი, გახდება, რატო არ გახდება, ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს და თავისთავად არ ვიცი რამდენად აქვს შანსები სხვა მონაწილეებს, ანუ ვინ? ანასტასია, რომელიც ძალიან კარგი გოგოა, ძალიან როგორ გითხრათ, ძალიან კარგი შთაბეჭდილებები მაქვს მე ანასტასიაზე და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი გულშემატკივარიც ყავს, უბრალოდ არ ყავს ჩემი აზრით ჯავახას და ის თქვათ მობილიზებული ჯგუფებში და ასე შემდეგ ეს გულშემატკივრები მასავით არ ამგონია რომ ყავდეს, თუმცა ანასტასიას კიდევ უფრო ძალიან კარგი გოგოა. არა, ჰაუსის ინტრიგნებში, როცა არის ისეთი კარგად გაზრდილი და ჩამოყალიბებული ადამიანი, ჰაუსის ინტრიგნებში ძალიან ძნელია რომ გადარჩეს ანასტასიას ჩემგან ძალიან დიდი მხარდაჭერა და ძალიან დიდი სიმპათიები. ძალიან მომწონს ეგ გოგო. თუმცა ლელუსთან და მუზებთან ეგ ვერ გახდება ვერაფერს, მანდ გამორიცხულია. ვერაფერს ვერ გახდება, რას ნიშნავს? უნდა აჯობოს მაგათ ვოროტებაში, წივილში, ინტრიგებში, გაშავებებში, ხა რამდენად თვლით, რომ ეგ ყველაფერი შეუძლია. ანასტასიას თითქოს ვამსგავსებ გარეგნულად. კი, ორივე რაღაცა ერთი ასაკის, ერთი 18-ის არის და მეორე 19-ის. ერთი ასაკი შავთმიანი, გრძელთმიანი და ეს თქვათ შავგრემანი გოგოები მისთვის ლამაზი კაი კოხტა ტანით და შესაბამისად, ხო. მე ხა იამზე გადამიწყვიტა მე რას ვიტყვი ზოგადად ვინმეზე კარგს ან იამზე ხა შე რომ იცოდე მე როგორ ვასრულებ აქ ვიღაცების მითითებებს რა ვთქვა და როგორ ვთქვა და მოზებზე მინდა შენი აზრი აუ წაიკითხე რა ლელუზე და მოზებზე ია თიკა აქამდე რატო არ ჩამიგდე რაცა დილით გადაგიღია რაღაც აქამდე რატო არ ჩამიგდე ანუ რასელოდე ლელუზე და მუზებზე მაქვს კაცო უკვე თქვი ჩემი აზრით დავაფიქსირე რომ ეს იყო ორმხრივი შეთანხმება არანაირი მეგობრობა მან არ იყო ერთიც იყენებდა მეორეც იყენებდა იმათ და შესაბამისად
არაფერი მათ განსაკუთრებული არც მეგობრობის დამხობა და მეგობრობის ჩამოშლა და მეგობრობის განადგურება არ მომხდარა ხახნო ორივე მხარე იყო ქუთაისელები, ლელუ, მუზები, ესენი ყველანი ერთმანეთს იყენებდნენ ძალიან კარგად. შესაბამისად ახლა როცა აღარ დაჭირდა ლელუს ეს მუზები და გახდნენ ისინი რაღაცნაირად კონკურენტები და არა მოკავშირეები, ხა მოკავშირეები ლელუს ყავს უკვე. ანა და დათო ხო ორი ხმა აქვთ, ორი დროშა აქვთ, ანუ სამი ადამიანი რო იყოს ერთ აზრზე, მანდ უკვე საკმარისია, ვისაც უნდა იმას გაალიდერებენ, ვისაც უნდა იმას დასვავენ აუთსაიდერად, ხო? ლელუს, დათოს და ანას ხმით უკვე ლელუ რასაც უნდა იმას გააკეთებს წითელ და მწვანე დროშებზე. შესაბამისად, ახლა ეს მუზები ნელ-ნელა გახდნენ მაგისი კონკურენტები. კეთი როგორ ხარ? შესაბამისად, ახლა ვიცოდით, რომ როცა მიდის ფინალის კეცაკი და ვიცით, რომ დიასა ყველანაირად აჯერებს, რომ ფინალშია და მოიგებს ლელუს, არ ვიცი, ხო აგერ ვართ, ხო ვნახავთ. კეთი ანასტასიას რა მიაცემინა მწვანე დროშა ლაშაზე? აი რა მიაც თუ რა წითელი. ამ მწვანე დროშაც მისცემენ, ну რა ვიცი. არ არის ეგ დიდად სტრატეგიული და არ არის სტრატეგიული მოთამაშე, იმიტომ რომ აი ძალიან ცუდი გარემოა, ძალიან მკრული გარემოა, ფაქტობრივად არავინ არ არის ის, ვისაც უნდა ენდო და ასე შემდეგ ძალიან კარგად მესმის ახლა ანასტასიას, იცი? Mhm. არ ვიცი ხლა ლელუ ისა ანასტასიამ მწვანე დროშა მისცა იმას რა მიაცემინა ლაშაძე არ ვიცი ლაშა ბოსათვის რა ჯან ნუ ლელუს აწყობდა კი ბატონო მაგრამ ახლა კი ახლა პროდაქშენის მხრიდან რო ვიფიქროთ, ლელუ კიდე გადაარჩინოს, ანუ ზედიზედ უკვე მაყურებლის თვალში შეიძლება პროდაქშენმა ძალიან ისეთი ნდობა დაკარგოს და რეპუტაციულად პროდაქშენისთვის ლელუს გადარჩენა არის ერთი მხრივ ის რომ შეიძლება მაყურებელში ნდობა დაკარგოს, რომ ვაიმე რატო არის მიკერძოებული ლელუსადმი და დიასა მართავს იქაურობას და ასე შემდეგ ეს აზრები ისედაც გარეთ უკვე ძალიან ნეგატიურად არის. ერთია ის რომ ასე თუ ისე ლელუ დებს რეიტინგს, იმიტომ რომ იქ love story-ა, კიკისა, ქექესა, იქ ინტრიგები, ჩხუბები, რა ვიცი, ყველაფერს შვება ეს გოგო თავს არ ზოგავს. ვთქვათ, სიმართლე ეს გოგო თავს არ ზოგავს, ყველაფერს საშინელებას აკეთებს, იმიტომ რომ კამერებში ჩანდეს, იმიტომ რომ რეიტინგი დადოს, იმიტომ რომ სანახაობრივი იყოს და იმიტომ რომ პროდაქშენმა გადაარჩინოს. არ ვიცი ხლა როგორ გადაწყვეტილებას მიიღებენ, ვერ გეტყვით. ხა ლორენცოს და ლელუს შემთხვევაში ლელუ დატოვეს და ლელუს და ანასტასიას შემთხვევაში არ ვიცი რა მოხდება. ანუ რაც არ უნდა, ну, ლორენცოს მაგალითზე ვიტყვით, რომ რაც არ უნდა რეიტინგული და ეს თქვა წამყვანი მოთამაშე იყოს, პროდაქშენი მიკერძოებულობას თვითონ ძალიან გაურბის, ესე ვთქვათ, ანუ რატო უნდა იყოს მიკერძოებული, როცა მაყურებლის მთელი ნეგატივი და ის წამოვა მერე პროდაქშენზე, ხო? მადლობა გულებისთვის. არასწორი გადაწყვეტილება იყო ლელუს დატოვება, მაგრამ წინაზე ლორენცო უკვე გადაარჩინა პროექტმა, ანუ ზედიზედ ორჯერ გადაარჩენს. ნახეთ, მე მეეჭება, რომ წინა პარასკევს ხო გადაარჩინეს ლელუ.
ანუ წინა პარასკევს რა მოხდა? ლელუ გადაარჩინეს და ეხლა პარასკევს კიდე ლელუ გადაარჩინონ? ანუ ერთადერთი მე მგონი ხმის ლიდერობა უშველის ლელუს, მეტი არ ვიცი. მე მგონია, რომ ლელუ დატოვებს პროექტს, მაინც ესე მგონია, არ ვიცი. იმიტომ რომ უკვე ძალიან დიდი ნეგატივია და ძალიან დიდი ჰეითი წამოვიდა და ყველა მაგას გაიძახის, რომ მოაშორეთ ეს ქალი აღარ შეგვიძლია. კი, მაყურებელს თუ შეამჩნევთ ხალხო რაღაც ეტაპზე ერთობა, მაგრამ როცა არის სულ ნეგატივი და არაფერი სხვა მეტი, მერე ეს მონაწილეებიც ბეზრდება. ნუ ლორენცოს შემთხვევაში იყო ძალიან დიდი ნეგატივი, მაგრამ იქ იუმორი იყო, იქ რაღაცეები იყო. ანუ ლორენცო ბევრად მეტ შოუსთვის ბევრად მეტს აკეთებდა ვიდრე ლელუ. მოდი ესეც ვთქვათ. ლელუ არის მხოლოდ ჩხუბებზე და ინტრიგებზე ახლა გადასული, ანუ დადებითი მაგას არაფერი არ მოაქვს, თუმცა სანახაობრივი არის, ვაღიაროთ. ძალიან დიდი ნეგატივია და შეიძლება დატოვოს კი. ია, გეუთანხმები ხო არის მაგაში ლოგიკა. კლიკებს აღარ ურთავს დიასა და რაც დაასტურდება დაემატა წინა ლაივზე. წინა ლაივზე დავინახეთ. ხო, თან ნახეთ რაც არ უნდა მობილიზებული ჯგუფები ყავდეს, ეხლა მე რომ ვიცი ჯავახას რამხელა ჯგუფები და გულშემატკივრები ყავს ხალხო გარეთ მარიამის დროს, მარიამის აუთსაიდერობის დროს. ჰონდა შეხება მოკლედ ჯავახას საადმინოებთან და მე ვიტყვი რომ საკმაოდ მობილიზებული და ამინზე მიჭვიდინოს მე კომენტარებს ვხედავ. საკმაოდ მობილიზებული ჯგუფი ყავს შესაბამისად ახლა დიასამ ვერც ქუთაისელები გაალიდერა თავის დროზე, ვერც ბოლო პერიოდში ლელუ გახდა ხმის ლიდერი, ასე რომ რაღაც ეტაპზე იმუშავა ამ დიასას კლიკბოტებმა და რაღაც, მაგრამ ეხლა უკვე ვეღარ. დაცვა იმიტომ მიუსწრეს ლელუს მონებმა, რომ მარტივად გადარჩეს, რა თქმა უნდა მასეა. ჯავახას მოშორება წინა პარასკევსაც უნდოდა ლელუს. მუზებს მაგაზე გაუჭედა, რომ რატო დასვითო დათო, დაგესვათო, ანასტასია ან ჯავახაო. დარეჯან არ ყვიყვირს, ჩვენც მაგას ვამბობთ, რომ ხმის ლიდერი იქნება, იმიტომ რომ პირველად არის ტიპი აუთსაიდერი და მაგას ახლა ხმის ლიდერობაში ვინ უნდა აჯობოს. თან ყველაზე დადებითი ტიპია მან და ყველაზე კარგად მობილიზებული ფანები ყავს. ანუ ყველანაირი მაჩვენებელია იმის, რომ ჯავახა გახდება ხმის ლიდერი, ანუ მე მაგაში, რა ვიცი, ყველა არგუმენტით ვარ დარწმუნებული, თუმცა რა ვიცი მე დიასა ლილოში რა სიყიდის და რა ინდური და ჩინური თუ ტაილანდელ იუზერებს იყიდის, მე რა ვიცი. ია. ლელუს ფონზე ჯავახა და მარიამი მიმოწეს. ახლა მარიამზე გეტყვით ხალხო, ანუ ლელუს და მუზებს რომ მარიამი არ გაემწარებინათ თავის დროზე და ესეთი აგრესიით არ ყოფილიყვნენ მარიამთან მიმართებაში. მარიამი ბევრად ისეთი საყვარელი დადებითი ადამიანია ხალხო, ვიდრე აი მანდეს უსარმაზარი შეტევა და ჰეითი რო იყო, ნუ მარიამი შესაბამისად საპასუხო რეაქციებს აკეთებდა. მე კიდევ ვიტყვი, რომ მან ყველაზე გულწრფელი ადამიანი იყო მარიამი. რუსკა მუხლებზე რას ფიქრობ? რა მუხლებზე? მუზებზე?
ლელუს გავარდნის შანსი არის ხახნო, იმიტომ რომ წინაზე გადაარჩინა პროექტმა, ეხლა ჯავახას ხვის ლიდერობაში ჩემი აზრით ვერ მოუგებს და კიდევ მეორედ რო გადაარჩინოს პროექტმა ძალიან მეეჭვება. მარტო წამყვანის გამო ღირს ყურება, მე წამყვანი მე დიდად არ მომწონს. არა, კარგი გოგოა ძალიან ესეთი მოხდენილი გემოვნებიანი ზაქ, მაგრამ ჩემი აზრით ძალიან მანერულია. მოდი ირიშკა. გამარჯობა ირიშკა, როგორ ხარ? როგორ ხარ? ჩემი ხმა კარგად. რალამაზი თმები გაქვს, მაგრამ რო ვერ გხედავთ, ცუდია. ერთი წუთი მანქანაზე მაქვს დაკავშირებული და გავთიშე. ხა ბლუთუზი ისმის ჩემი ხმა კარგად? კი, ისმის რალამაზი თმები გაქვს, თქო მაგას ვამბობდი ახლა. თქვენ ძალიან ლამაზი ხართ. ანუ ჰაუსის ამბებს განიხილავთ, ხო? მე როგორც ყოფილი მონაწილე და ახლა მაყურებელი, მოკლედ ვარ ძალიან აქტიური ამ ამბებში და იმეძახიან უსაქმურს და მეტი საქმე არ გაქვს, მაგრამ მე არ ვნებდები და მაინც როცა დრო მაქვს ხოლმე ესე შემოვდივარ. აზრი ხო იცი, ყოველთვის როგორ გააკეთებ ხალხისთვის მოსაწონს ვერაფერს. ამიტომ შენს გულს როგორც უხარია, ისე უნდა გააკეთო ჩემო კარგო. და როგორი ლაივიც გინდა ესეთი უნდა. მიხარია რა მიხარია ხა როგორ გეტყვი სიმართლე გითხრა ვერთობი. ხალისობ ძალიან და ვერთობი თორე ხო. უბრალოდ ბოლო რაც ხდება ამ ბოლო დროს ვარ შოკში სრულიად, აი თითქოს ჰაუსის ხოვნა. აი შოკში რატო ხარ? ერთი წამი, აი შოკში რატო ხარ? რატო ვარ შოკში და ლელუს ქცევებმა, აი არ ვიცი, პიქს მიაღწია მართლა, არ მეგონა, აი თავიდანვე არ მომწონდა ეს გოგო, ანუ როგორც ვიზუალურად რაღაც ქალი დაანას მომწონდა სიმართლე რო ვთქვა, მაგრამ თავისი ქმედებები იმდენად წნეხში ყავდა მუზები, რომ ყველა ადამიანი შეაძულა მუზებს, თორე მუზები არიან ერთ-ერთი უკონფლიქტო და ძალიან გაწონასწორებული გოგონები და არა მგონია რომ ლელუ რო არ ყოფილიყო მათ ვინმესთან პროექტში პრობლემა კონფლიქტი ქონოდა მუზებს. ანუ იმიტომ რომ მუზები არ არის კონფლიქტურები, ლელუ იწევდა და ამწავებდა ამ ყველაფერს რა, ესე ჩანს მესამე თვალით და ამ ყველაფერს ანუ მე მაგალითად სულ ვამბობდი რომ ლელუ რო არ იყოს, ისეთი ჰარმონია იქნება ჰაუსში და ისე მაგრად იქნება ყველა ერთმანეთთან. გოგო იყო მუდამ უკმაყოფი, იყო რა არის მუდამ უკმაყოფილო, ანუ რაღაც დაჭერილი ეს ხასიათი, რაღაც თითქოს რაღაცა დამუღამებული ხასიათი ადგება უხასიათოდ უცხვირპიროდ, ეწევა, ძინავს, ჭამს, ანუ ვიღაცას უკბინოს, ეჩხუბოს და ანთხიოს ბოღმა, რაც არის ძალიან საშინელება, იმიტომ რომ მუზები ეგეთი ტიპშები ვაფშე არ არიან, ანუ ძალიან გაწონასწორებული, საყვარელი თბილი გოგონები არიან. ვაფშე არ მოდის მაგათგან აგრესია ხდები და ლელუსგან სულ აგრესია იგრძნობა. ხო და ძალიან შემაწუხებელია უკვე ყველაფერი მისგან რა და დროა მგონი დატოვოს და ხალხმაც უნდა გაუშვას ესე სახლში. კი გეთანხმები, ლელუ საერთოდ არანაირად არასდროს მართალი ვარ, მადლობა უღრმესი ბოდიში. ირიშკა გეთანხმები რა, ნაწილობრივ გეთანხმებიო. ნაწილობრივ გეთანხმები. ლელუს რო ჩამოშორდნენ, როგორ იქცევიან, დააკვირდი გთხოვ რაღაცეებზე ამხედრებდა ლელუ, რაღაცებს სხვა. ძალიან შჯეროდათ იმ გოგონებს ლელუსთან მეგობრობდნენ, კარგი ურთიერთობა ჰქონდათ. ანასტასიამ გააჟღერა ეგეთი ფაქტია, ძალიან მომეტონა რომ მართლა არავინ არ ყავთ ამათ ძალიან მიენდე და
მათთვის იყო ეს კედელი, ესე რომ ვთქვათ, ეს სამეგობრო, მაგრამ ზურგი აქციეს და ანუ ეხლა ნელა-ნელა თვალები აეხილათ, ესე რომ ვთქვათ, მუზებს და ხედავენ რა. ანუ არ უნდათ კარგი კუთხით, თუნდაც ჯავახა დაენახათ, თუნდაც მარიამ, ანუ სულ ჩხუბობდნენ, სულ დაძაბული ურთიერთობა ჰქონდათ საიდან? ლელუდან გამომდინარე, ხო? მუზებს რა აი ლელუ აყალიბებდა ამ არასწორ ურთიერთობას აუში. რავი, ჩემი ახმები, ნუ ეს გოგო ძალიან ნეგატიურ ნოტაზეა. რა, რატომ დაიწყო ხა? თუნდაც მოგივიდა ანასტასიასთან ერთხელ კონფლიქტი, ხო? მესმის ახლა ყველა ერთმანეთს ვერ გაუგებს ერთ ჭერს ქვეშ, ოჯახის წევრებს გაქვთ ხოლმე კონფლიქტი, არ რაღაცები მოგწონთ, არ მოგწონთ, მაგრამ ანუ ერთ-ორჯერ თუ ვერ დაამყარე ტასოსთან, ურთიერთო იმას არ ნიშნავს, რომ ყოველ დილით უკპინო, გოგოს ჩააჭირო, ეძახო რაღაცა ძაღლი ხარ, ის ხარ, ეს ხარ, ანუ ყოველ დღე ხვდები, ანუ ეძებს ნეგატივს და ნეგატივით აქვს კონტენტი შექმნილი. გოგოს აქვს ნეგატივით კონტენტი შექმნილი. ოღონდ ეგ თავიდანვე ეგრე იყო, ანუ ჩხუბის გარეშე არ გამოჩენილა არსა და არასდროს. კი მხოლოდ ჩხუბით და ნეგატივით ჩანდა ლაივში, რომ შენს მაყურებლებთან, ანუ იმის საშუალება რომ მომეცეს, ანუ მარიამზე და ჯავხაზე რო იძახდა ფეიქ წყვილი და რო შემოვიდა მე მეგონა რომ ანუ დიასასთან იყო წლები, ანუ გოგოს ისე მოქონდა თავი რომ მეგონა რომ ლაივამდე, ანუ ჰაუსამდე ქონდათ ურთიერთობა და რა ჰაუსი, სად ვანაობთ იმენა. პირველ რაღაცა ფართიზე გაიცნო დიასა და მართლა მაგას ვისრაზე აქვს სათქმელი საერთოდ. ანუ როგორ უნდა უწოდ ისე აი ეგ მარტო მე მიყვირს, ანუ მეც გავიცანი დიასა ფართიზე და ძალიან ისე იყო, ანუ ნახე ამ ფართიზეც არ არის ესეთი საშუალება რომ ახლოს იყო და დააჯდე და ასე შემდეგ. დიასას უყვარს პოპულარული რომ იყოს და ყურადღების ცენტრის ქვეშ დააკვირდით, ყველა გოგონა ყავდა პოპულარული, აი მთელი ცხოვრება აქვს ბიჭს კონტენტი. ანუ ჰაუსში ხო იყო იქ ჩარჩა. ეგ ცხოვრობს რაღაცა, ანუ ჩარჩოებში და სულ უნდა რომ ყურადღების ცენტრში იყოს, სულ უნდა რომ მის გვერდით იყოს ისეთი ქალი, ვინც იმ წუთებში არის ცნობილი და აი ხვდები როგორი ადამიანია, სულ უნდა რომ იყოს რაღაცა. მაგრამ ამ ლელუს რა ჯანდაბათ უნდა ეს დიასა, კაცო მე მაგიმი. ლელუ განაცხადა რომ ძალიან მაგრამ მიყვარს ყურადღება და ამანაც გააგიჟა ვარდებმა დათუნიებმა. ანუ ყურადღებაზეა გოგო ასოცირებული რომ მოსწონს ყურადღება. ირიშკა, ხა ვარდებით და დათუნიებით კაცი როგორ უნდა შეგიყვარდეს, ვითხარი რომ ერთადაც გავს. ერთი წუთი ვარდებით და აი მე დათუნიებით როგორ უნდა შეგიყვარდეს. ტახოს მარტო არტიზეთ კაცო დიასა მეც მინახია შემოუყვარდება ტიპები. ძალიან ბევრი გოგო ანუ არ ვიცი, ხა მე ცოტა მეცინება, იმიტომ რომ ხა ეს ვარდები და დათუნიები და რაღაცები შეგზავნები, მე მგონია რომ არის ისე და ისე sorry but არაფერი ღირებული მაგაში არ არის. ხო, აი რა ნახა დიასა? რა ნახა? ეთყობა მე მგონი გააჯერა რომ მოაგებინებს. მართლა 24/7-ზე იყვნენ გოგო. არ ვიცი, რა ვიცი. მე ვერ ხედავ სხვანაირს ვერ ადამიანთან თუ კომუნიკაცია არ გაქვს, ესე ვარდის გაგზავნით და დათუნის გაგზავნით და ორი მესიჯით მიწერით რომ ესე ხმამაღლა აცხადებს დაჟე ოჯახში წავდა მიყვანი რაღაცა უფრო მაგათი უფრო მეხე იყო. შოკი ხო ოჯახში რა მიაყვანინა ეს იმე არ ვიცი. ანუ ეგ მათი ურთიერთობა და ნუ მათი საქმეა, ოკეი, მაგრამ ძალიან გამიხარდება და ტასოს დაუჭერა ხარს რო ლელუ გავარდეს ჯავახა რა თქმა უნდა ხმის ლიდერი იქნება ეჭვით არ მეპარება. ტასო მე ძალიან მესიმპათიურება ხო ვთქვი ისე და ძალიან მესიმპათიურება. ვერ შევიდა როლში, ვერ მოირგო როლი, ვერ თამაშობს, რაც არის ეს არის რა. ყველამ რაღაც როლი მოირგო და ტასო და სხვათა შორის მე ლაივშიც გავიცანი ანასტასია და ბევრად უკეთესია ლაივში ვიდრე ეკრანზე. ძალიან კაი. ანუ ერთი იკითხავს
შენი აზრით გოგონები თამაშობენ როგორ ლელუ იწახის. ეხლა მე გეტყვით რატო არ თამაშობენ გოგონები ჩემი გადმოსახედიდან თუ საშუალებას მომცემ გვანცა და ცოტა ხანში დაგტოვებ. ანუ კი როგორ არა თქვი. რატო არ თამაშობენ გოგონები? იმიტომ არ თამაშობენ რომ რაღაც სტორი რო დადო ზურამ და ლორენცო მოგენატრა და ჩვენ არაო. ამის შესახებ დიანას დაემართა შოკი, ძალიან ანერვიულდა, გაუწყდათ გოგონებს და მივიდნენ ლელუსთან. ანუ როცა ესეთი პრობლემაა ხო შენ მეგობართან მიხვალ არა გვანცა პირველ რიგში და ეტყვი ხა რა გავაკეთეთ ისეთი რაღაც და არ მაინტერესებსო რა ზურასთან არ ყვეთ ეგ ამბებიო ანუ ისე გაუშვა ეს გოგონები რომ ბოდიში და მკიდია თქვენი ამბავიო რა დავიღალეო და პატალა და გააგზავნათ საუბარი ანუ გოგონები გააბანძულა ოთახიდან ისე რა ვთქვა და გაუშვა კაი ეს გაუშვა მე რატო ხმამაღლა არ ყვირი ხართო ნეტა ლელუს ვისი დაცვა სჭირდება იმ ხელა ენა აქვს და იმ ხელა ისა აქვს პროსტა არ პატალა რა ურეკავს და ნუ გამანებით ხა პატალასთან მალაპარაკე და გაყარა გოგონების სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და ეხა ჩემმა დაქალმა ეგრე რომ მომექცეს თუნდაც 20 წლის დაქალმა რომ მითხასო არ მაინტერესებსო და გადი და მოაგვარეო აი შვილს გებიცები თუ ოდესმე ვაპატიო ეგ სიტყვა იმიტომ რომ მე იმ მომენტში მიჭირს იმ მომენტში მჭირდება შენი გვერდში დგომა ხო როგორც შენი ითხოვ რომ ხმამაღლა დააფიქსირე აზრიო ანალოგიურად ესეთი რაღაც მოხდა გოგონები გაუშვა ოთახიდან და გოგონება მე რომ თავიანთი აზრი დააფიქსირეს რომ ლელუმ ესე მოგვექცა და ძალიან გვეწყინა და დანაჩაგვარტყა და არ მოგვისმინა მე გააპროტესტა რომ რატო ილაპარაკეთ კამერებთან ჩემზეო და ანუ ვერ გავიგებ ეს გოგონები ცხვრები ხო არ იყო შენი რომ თავდაღუნული იქით გაუშვა აქით გაუშვა შენ ჭკუაზე ატარო რა ეგრე არ ხდება აბა რისთვის უნდა და ლელუს ეგრე რა უნდა და ბოლოს მაგრამ ძალიან შემეცოდნენ ძალიან აი თავიდანვე დადებითად ვიყავი კი იყვნენ ლელუს მეგობრები ლელუს ვერ ვიტანდი მაგრამ ამ გოგებზე მჯეროდა რომ აი მოეგებოდან ოდესმე გონს და გაახელდნენ თვალებს კი ყველა ლანთავ მართლა ვერ იპოვი ერთ კაი კომენტაროს ლელუზე ხო ნუ მაგას ვამბობდი ახლა ზუსტად რომ ის არის რა ქვია არ ვიცით რამდენად მოხერხდება ლელუს კიდე გადარჩენა პროდაქშენის მხრიდან უბრალოდ ძალიან გამხლელია უკვე ამდენი ნეგატივი ერთი და იგივე კი, აი ნეგატივია გოგოს მეტი არა. ანუ ანასტასიას ეუბნება რომ რა კონტენტს ქმნი აქ რა გინდაო, უსულო ხარ, საგანი ხარ და თვითონ რას ქმნის ნეგატივით გონია რომ ძალიან მაგარ რეიტინგულ კონტენტს ქმნის, ვერ ხვდები რა ლელუსნაირად მოქცევას ჯობია რომ ხმა არ მოიგოს ანასტასიასავით საერთოდ. ეგეთ ნეგატივის მთხოვას. ხო და თან ამ ახლებსაც რომ იმაშვება თავისუფლად ანუ вообще აგონიაში არიან вообще ვისთან უნდათ და რა უნდათ вообще ვერც გაერკვენ სიმართლედ უკითხა და დათოს კიდე აქეთ იქით სიარული ხან იქ რო უნდა და ხან იქ და ვერ ჩამოყალიბდა კიდე ძალიან მაწუხებს ეგ ამბავი და ის ახალი როგორც კიდე აი მართლა ის რა ქვია პატარა ლეკვი ლელუს და ლელუსავით რო გაიკეთა სათვალები და ლელუჟაკეტი რო ჩაიცვა და ლელუსავით რო იქცეონ სიცილით მოუყუდი როგორ ბაძავს ხო ლელუ ყავს ეხლა მაგას კუმირად ყავსი ვაიმე ძასასაცილო ანაზე ვფიქრობ მაგას ნუ ანას სინამდვილეში აზრს ანაც ვერაფიქსირებს რა ანასტაზიაზე აქვს პრობლემა მაგრამ ანა საერთოდ ვერაფიქსირებს და მართლა თავს რო აქნევს ძაღლიო რო თქვა სათამაშო მანქანაში აქვს დედაჩემსო ეგ არის ანა თვითონ გავს თვითონ უფრო გავს თან პატარა მწკნული იმენა ტორპედოზე რო დაეტევა ზუსტად ანუ ვისე რა აქვს ალაპარაკო ვერ ვიგებ ჭიხვახვა ზუსტად კი ლელუს ჭიხვახვა ზუსტად ირიშკა გარედანაც ანუ ჩვეულებრივ ობიექტური რეალობა ჩანს და მესამე ხვალი ყოველთვის ყველაფერს ზახს ნუ აბულინგებ ანუ სულიერ ზახს არ ვაბულინგებ მეგობრებო სათამაშო ძაღლები მეც მიყვარს ძალიან ძაღლები და კატები ანუ არ ვიცი ძალიან მე ირიშკა ძალიან საყვარელი ხარ მართლა ძალიან საყვარელი ხარ ძალიან ხო ძალიან გამეხარდა ესეთი კარგი აზრები რო შემოგვაშველე და ანუ გარედანაც ეს
რომ ანუ რა მიხარია იცი რაღაც პონჩი რომ აი ხო ამბობენ რომ ხალხს ჩხუბი მოსწონს და ხალხს ჩხუბი აინტერესებს და ძალიან მიხარია რომ ნეგატივისგან და ბოროტებისგან ხალხი იღლება აი ეგ მიხარია დავიღალეთ გეფიცები დავიღალ აი ლორენცოც იყო თავიდანვე მაგრად გულშემატკივრობდი მაგრამ ბოლოს ფიქრობ ძალიან გადაიღალა ფსიქოლოგიურად ეგ ბიჭი და ბოლოს აურია ძალიან ხო აი გადაიღალა და უკვე რეებს აკეთებდა არიცოდა არის ადამიანები ანუ მე მანდრო ვიყო ალბათ არ ვიცი მოვაწყობ მსოფლიო მესამეს და გამოვარდე იმიტომ ყველა არ არის ფსიქოლოგიურად ძლიერი გეფიცები აი ძალიან ქაოსია ეგეთი სიტუაციაში ვობ რავი მართლა საღოლ რა მაგათ ლორენცოც ხო ნეგატიური პერსონაჟი იყო მაგრამ ლელუ ბევრად ნეგატიურია უკვე რაღაცეები გვანცა იმ ნეგატივს ფარავდა აი გეფიცები შეიძლება რაღაცა იუმორიც ქონდა რაღაცა ტიპს მართლა კონტენტი ქონდა და ამ ლელუს იმენა სულ დაბოღმილი კონტენტია კი აი იმას ვიძახი დილით გაიღვიძებს მოწევს და ახლა ვიზე ვიჩხუბო და მე ჯავახა არებს მიწებდა და რომ ვიცით ეს პატალა რა უარგისი რაღაც არის და ყველა გოგოს რო ვიდეოები რო ნახე ისედითი ყველა გოგოს რო ერთი და იგივე ტექსტები შეუნება პატალა ჩემი ცხოვრება უნდა იყო მთელი ცხოვრება ხელის გულზე უნდა გატარო ხო და მე კიდე რა დაადეს დემაო თუ რაღაც ანუ არ შემილია ეგ ბიჭი მართლა ანუ ხო რაღაცა ძალიან კრინჯი წვილია და რაღაც პონჩი ხა მე ამ ეკრანი მოვიდა 20 წუთი ვიცინოდი ლაშაზე რას ფიქრობ? ლაშაზე ზოგადად რას ფიქრობ? ლაშაზე რა უნდა იფიქრო? ხო, აი რო შემოვიდა თავიდან ცოტა რაღაცა დადებითი ტიპი მეგონა, ანუ ცუდი ტიპი არაა, მაგრამ ნახე, ეგეც ლელუ მართავს. ცუდი არ არის ტიპი. აი ეთყობა ადამიანი არის გულიანი, კაი ადამიანი. უბრალოდ ლელუს ზემოქმედების ქვეშ არის რა. მართლა არის ოღონდ, როგორც მუზები იყვნენ, ისეა ლაშაც. კაი ტიპი ჩანს მართლა. ირინკა, ესეთი რაღაცა მაინტერესებს, აი შენი აზრით. დავუშვათ. მაგალითად, როცა ვამბობთ, რომ ლელუს ზეგავლენის ქვეშ ექცევა ადამიანი და მე იწყებს თუ ისიც რაცა ბოროტების კეთებას და ცუდი ნეგატივის ფქვევას, ხო, ესე ვთქვათ. აი შენ როგორ გონია, ლელუს გავლენის ქვეშ როგორი ადამიანი ექცევა? ლელუს რატო ვერ მოექცა მარიამი, რატო ვერ მოექცა ლორენცო? აი გეტყვი. ყველა სუსტი, ვინც არის ძალიან სუსტი და ვისაც ბოდიში და ერთი ადგილი არ აქვს, რომ გაატრაკოს აუცი, ყველა ამოეკედლა ლელუს. აი ლელუ გონია მაგათ თავით კედელი, ესე რომ ვთქვათ. ანუ იმათ სათქმესაც ლელუ იტყვის, ხვდები? იმათ სათქმეს იტყვის ლელუ და უეჭველი ლელუს მხარს იქ. აბა მარიამი რო იმენა რქებიჩი ასკდებოდა, შეროში ასკდებოდი და რაღაცა მაგიტო არ იყავი ლელუს მხარს. იმიტომ სიმართლეს დაფიქსირება ყოველთვის შეგეძლო შენც და მარიამსაც, ხვდები? და ჯავახასაც და ლორენცოსაც. ეხლა მარიამის და ჯავახას წყვილზე ლელუმ და მუზებმა რაც გააკეთეს, ანუ მუზებმა რაც ლაივზე გააკეთეს, ანუ რანაირად ფიქრობ? მუზებს გეტყვი. მუზების ერთ მომენტში რომ რაღაც ჯავახამ უთხრა თავიდან, რომ აი მარიამთან ფეიქ წყვილობა მინდა და რაღაცა. მე მაგას ფიქრობ, რომ მუზებს არ მოუტყუებიათ ეგ ტექსტი, იმიტომ რომ ღმერთზე დაიფიცეს გოგონებმა და არ მოიტყუებოდნენ ისე თქვეს ჯავახამ იმ მომენტში გაწიწა და ადამიანის ფსიქოლოგიას თუ ხვდებით, გაწიწა და მივხვდი რომ ვეღარ დაეთანხმა გოგონებს. მაგრამ ჯავახა შეიძლება თავიდან უნდა ფეიქ წყვილობა და რაღაცა წყვილი ჭირდებოდა პროექტისთვის მაგრამ მერე აი მარიამი შეუყვარდა ესე რა ვთქვა და მერე უკვე სერიოზულ ურთიერთობაში გადავიდნენ. თავიდან შეიძლება რაღაცა ესე უნდა და გართობის პონჩი ხო ხვდები გვანცა. ანუ არიან ადამიანები იწყებენ გართობას რაღაცა მაგრამ ძალიან ტოპავენ და უყვარდებათ ერთმანეთს. ეს არის ძალიან ბუნებრივი და ეს ლოგიკური ხვდები? ხო და მუზებთან ჯავახა თავიდან ძალიან მეგობრული იყო და მერე რომ მარიამთან ერთად გადავიდა მუზებმა ეს ვერ აიტანეს რომ ჩვენთან აღარ მეგობრობს. ანუ ეგოისტობის მომენტი ჰქონდათ და ანუ დააჭირეს მერე ჯავახას. ხო, აი ჩააჭირეს მაგიტო ჯავახას, რომ ეს მომენტი ჰქონდათ, რომ ჩვენთან აღარ არის, ხვდებით? თავიდან ბიჭებიც და ქუთაისელებიც და ჯავახაც მეგობრობდა, მაგრამ მარიამის გამო ჯავახამ ყველა დაკარგა მათ. მუზებით და ქუთაისელებიც ეგრე არისო?
მარიამის გამო მაგან კი არ დაკარგა მარიამის მოშორება რო უნდათ ჯავახა არ ჩაერია მაგაში თორე ჯავახა ჩაერია იმიტომ არ ჩაერია რომ მარიამი რო უყვარს და არ ჩაერია არ უნდა მაგ სიტუაციაში ჩარევა ამოიგდეს თვალიდან მუზებმაც და ქუთაისელებმაც ჯავახა და მარიამი და ეგ მომენტი იყო მე ვფიქრობ მაგათ რომ ჯავახას არ უნდა და მარიამთან ცუდი რატო ადამიანი გიყვარს და ერთად ხარ ანუ რატო უნდა გინდოდეს ცუდ სიტუაციაში რომ ჩაერიო და იჩხუბო და რავი ანუ სწორად მოიცა მე ამ შემთხვევაში ვფიქრობ ჯავახა ძალიან სწორად რავი აბა მაგრამ ნახე სულ რომ ესე ყოფილიყო და მანამდე დაუშვათ სულ ესე ყოფილიყო ეხა როგორც აღწერე ლაივზე იმის ძახილი რომ ნახე ჯავახას მე მოვწონდი და მე მეფლირტავა და იქ რო აკაჩავა რო არაში ხომ მოგწონდი და თმაში ყვავილი გამიგდა ეგ იყო ხოხნო ძამსკერი რაღაცა რომ თქვა შეიძლება აქ ვიღაცებს გონია რომ მე მუზებთან ვარ მიკერძოებული არასოდეს მუზებისთვის მხარი არ დამიჭერია და არ მიმიცია ხმა უბრალოდ შემეცოდნენ ლელუმ ესე რომ მოეცა და დავაფიქსირე აზრი მეც ხო პროექტში არ ვარ და არ თამაშობ არასრული უფლება მაქვს რაც მინდა დავაფიქსირო ახლა არავის არ მეშინია არ მერიდება არაფერი მე ყოველთვის ვიყავი დემოკრატია გვაქვს ორად იყო სულ ჰაუსი გაყოფილი და მე ვიყავი ყოველთვის ლორენცოს მხარეს ჯავახას და მარიამის მხარეს ანუ ამ შუალედში ვიყავი და სულ ვამბობდი რომ ლელუ ამ მუზებს იყენებს ხო და ეს გამართლდა აი გამართლა ჩვეულებრივად ლელუ იყენებს მუზებს ხო თორე მე მუზების თაყვანით მცემელი მუზები არ იყენებდნენ ლელუს ერთი წუთი აი მოდი ვთქვათ ლელუ იყენებდა მუზებს ეს ნუ რა თქმა უნდა ამას წყალი არ გავა მაგრამ მუზები არ იყენებდნენ ლელუს მუზები არ იყენებდნენ ქუთაისელებდა ლელუ იყენებდნენ შენი აზრით რა შეჭირდებოდათ აბა მარიამი როგორ გააგდეს მუზებს? არა, მარიამს მუზებს იყენებდა. ქუთაისელებიც იყენებდა მუზებს და ლელუც, მაგრამ მე ვამბობ, მუზები იყენებდა ამკეს? მარიამ იმას რა ქვია, ლელუსა და ქუთაისელებს მუზები იყენებდა? ანუ მუზებს ლელუ რაში ჭირდებოდათ? ანუ რატო შეეკრნენ ლელუს თავიდან? ანუ რა გგონია რომ მაინც და მაინც ლელუ როგორც ანუ ესეთი ნეგატიური ადამიანი ამ ძალიან დადებით გოგოებს მეგობრებად, ხო, მეგობრად მოუნდათ? ანუ რატო გგონია? არა, თავიდანვე ისე ჩამოუყალიბა ლელუმ ისე ესე რომ ვთქვა შეეტენა, ისე დაალაგა სიტუაცია რომ მის მხარეს გადაიბირა. გვანცა როგორც ხდება ეხლა ახალი შესრულებს იმენა ესე არცი ასობს კლანჭებს და მიყავს მისკენ მოსაწევში გაყავს და ესაუბრება მუშაობს ფსიქოლოგიურად მუშაობს ადამიანებზე ეს ძალიან მარტივია და ნახე ძალით ხო არ მიყავს ისინი მიყვებიან და მიყვებიან იმიტომ რომ რაღაცას სარგებელს ელოდებიან ხალხო ამ ლელუსგან ანუ ნახე ლელუ თუ იყენებს მუზებს მუზები არ იყენებენ ლელუს რავი მე ლელუს გამოყენება რაში გამოიყენეს მუზემა მე ვერ ვხედავ აქ რომ მუზემა ლელუ გამოიყენეს შენ წარმოიდგინე მუზები რო ყოფილიყვნენ ქუთაისელების გარე ხო ნახე ქუთაისელების გარეშე ლელუს გარეშე ყველას გარეშე რო ყოფილიყვნენ მან როგორც ლორენცო მუზები აქამდე მოვიდოდნენ არ ვიცი, მაგას ვერ ვიტყვი, არ ვიცი, იმიტომ რაც არ ვიცი, ხა რა მოხდებოდა. ვინ აი თავისი ფანდურებით გასვავდნენ კაცო, მაგრამ ვისაში ჭირდებოდა მუზები მან თუ არ ეყოლებოდა მაგათ. ქუთაისელების მხარდაჭერა თუ არ ეკრებოდა, თუ არ ეკრებოდათ ლელუს მხარდაჭერა, რავი. ქუთაისელებმა ბოლოს ძალიან დაღალა ყველა იმენა, ძალიან ნეგატიურები იყვნენ, ძალიან ჩხუბობდნენ. ძალიან ცუდად იქცეოდნენ. აი წარმოდგენა საერთოდ რო შეეცვალა თავიანთ ფან-კლუბსაც და ფანებსაც და ისეთები იწერებოდა არ ვიცი. მართლა ვერ ხვდები ახლა შით, იმიტომ რომ გარეთ გადიოდნენ გვანცა და იქ რას გეგმავდნენ და რა საუბრობდნენ, ეს კიდე ჩვენ არ ვიცით და ჩვენამდე არ მოვა და არ მოდის. ანუ რა გეგმები ჰქონდათ საერთოდ? მე გეტყვი გარეთ რო გადიოდნენ რა ხდებოდა.
სირცხვილით ვერ ჩდებოდნენ ვერსად მუზებთან ერთად, იმიტომ რომ ეს გოგოები ისე ლაპარაკობენ, ისე იცინიან და ასე შემდეგ. ყველას უწოდებოდა მაგათთან ერთად გარეთ ყოფნა. ჯავახასაც მათ შორის, ლელუსაც სირცხვილით მუზებთან ერთად. მიუღებლობა ჰქონდათ გარეთ, კი, შევამჩნიე. და ზურა ძალიან ამაზრზული, ძალიან ცინიკოსი ტიპია და აი ძალიან მაღიზია ბიჭი, რომელიც მაღიზიანებს ბოლო დონე. ზურა არის, არ ვიცი, აუტანელი ტიპი, ფუფ, იმენა საშინელი ტიპია. ძალიან ეს არის ხო? მე მაგათ იუმორისტებად საერთოდ ვერ ვხედავ, ანუ კი ამბობენ იუმორისტები არიანო, მაგრამ მაგათი იუმორი მე ვერ დავინახე ვერას დროს რატომღაც. კი ბატონო, მეც ვერ დავინახე. აი, თიკამ დაწერა, რომ მეგობრები რო ყოფილიყვნენ, მაგათ იმას ვერ ავიტანითო. ქუთაისელებმა შემოკარგო გარეთ დიასასთან უკვე დაგეგმეს მომდევნო კონტენტი და მაგათ კონტენტში მუზების ფანოღი არ იწერება არანაირად ხალხნო. შესაბამისად რა ვიცი, ხა მუზებს თქვენ შეიძლება უყურებთ როგორც რა ქვია, გულწრფელ გოგოებად და რაღაც, მაგრამ მაგათაც კარგად თავისი მიზნები აქვს. ყოველ შემთხვევაში ისე არ ყოფილა, რომ ერთი მხარე ხო, ერთი მხარე გულწრფელი მეგობარია და ხო, თუ გულწრფელი ხარ და მეგობარი ხარ, ლელუს მეგობარი როგორ ხარ? რომელიც ადამიანის უცვლაპარაკობს და მუზებისგან ნეგატივზეა. მუზებისგან არ მომეწონა ის აქცელი, რომ ეხა ტასოს დაუწყეს მეგობრული სიტუაციები და რაღაც სიტუაციის დათბობა ესე რომ ჯავახასთანაც ცადეს ხალხო, ანუ მას მერე რაც თინათინმა იკადრა და დიანამ იკადრა ჯავახასთან და მარიამთან მერე ლელუსთან რო კონფლიქტი მოვიდა, ჯავახასთანაც ცადეს იგივე მეგობრული მოკავშირეული ურთიერთობა და ხო, და ჯავახამ დაახავინა, არა კაცო, მე არ მინდა თქვენთან არც მეგობრობა არაფერი, თორე ჯავახასთანაც ცადეს, ანუ მაგათ მარტო ყოფნის ეშინიათ პროექტში და ხარდამჭერების გარეშე, თორე არანაირი მეგობრობას ეგეთი არ დარდობენ ხალხნო. ლელუსთან როგორ წარმოგიდგენიათ მუზების მეგობრობა გარეთ, ანუ სად სწავლენ და რას გააკეთებენ? იმიტომ რომ დიასას ეს მუზები ხალხნო რა იჭვენდა. პროექტშივე მოიშორა ლელუ. პროექტშივე მოიშორა, კი ბატონო, პროექტშივე მოიშორა. და ქუთაისელებმა ჩახსნეს, იმიტომ რომ ხახნო ეს მუზები მართლა რა ვიცი მე, თქვენ გინდათ, რა ვიცი, აი რა საერთოს დაინახავს ნორმალური ადამიანი მუზებთან, რომლებთანაც აქვს რაღაც დონეზე თითქოს აი მე ვუყურებ მორივედებს რაღაცა განვითარების ცოტა შეფერხებით და რაღაცა თავისი არ ვიცი, იმიტომ რომ სხვა კულტურაში არიან გაზრდილები თუ არ ვიცი რატო და როგორ, მაგრამ სათავისოდ ჭკვიანები არიან ყოველ შემთხვევაში, ანუ ის რაღაცა მოდებილო ქცევები და ეს რაღაცა ისინი ძალიან შემაწუხებელია. რა ვიცი, აბა. მესმის გვანცა, აი არ ვიცი, მართლა ძალიან ცუდი რაღაც მოხდა, ანუ ცუდი რა გამოავლინა ლელუნ თავისი თავი და ყველამ გამოავლინა კარგად. ანუ როდის იძახდა ამას ლორენცო რა. მე მგონია. და ყველა თქვენც. ნუ თავისთავად ხო, მან მე მიყვარს ხალხი რამბობს, რომ ვაიმე ამ მეგობრობას რა დაემართა, რომელ მეგობრობას იყენებდა და ისიც იყენებდა. ლორენცოს მუზებთან მეგობრობა უნდა და შაურმებით რომ მიადგა. კი, ამოფარებულები იყვნენ ლელუს ბიჭებზე და შეკედლებულები და ეგ იყო ეგ, თორე არანაირი მეგობრობა არ ყოფილა გვანცა თავიდანვე და ყველა მიცის ეგ. ყოფილა მეგობრობა, უბრალოდ ეხლა მთელი მუზების ეს რაღაცა კრინჯის აქცელი, რაც მარიამთან იკადრეს, რაც ჯავახასთან იკადრეს, ოთახიდან რომ გამოგდება უნდათ მარიამზე რასაც აკეთებდნენ, ეხლა ნელ-ნელა ყველაფერი შეაწმინდეს ლელუს. მე განა იმას არ ვამბობ, რომ ლელუ არ იყო მაგაში ლომის წვლილი არ მიუძღოდა, მაგრამ ნახევარი მუზების წვლილი იყო მაგ ნეგატივში. ასე რომ ისინი თურმე რა კარგები ყოფილან და ლელუ აკეთებდა ყველაფერს.
არა, ლელოც ნეგატიურია და მუზებიც არანაკლებ ნეგატიურ რაღაცებს ჩადიოდნენ. ჩემზე აღარ ვამბობ არაფერს, მოკიდე თავის დროს მოვასწარი. მარიამზე და ჯავახაზე, ხალხო, ანუ მარიამზე და ჯავახაზე რაც გააკეთეს მუზებმა, არ ვიცი ხა ლელუმ გააკეთებინა ერთია, მაგრამ რა ვიცი, რატო აკეთებ თუ არ გინდა შენ? კი, რა თქმა უნდა, ეგ ელემენტარული ამბავია, შენ თუ არ გინდა, ანუ ვიღაცას რაღაცა რო თქვა, რატო უნდა ხმამაღლა ესე ასაჯაროვებდე და ყოველ 24/7-ზე ბიჭს ეუბნებოდე რომ ფეიქ ურთიერთობაში ხარ, ფეიქ ურთიერთობაში ხარ. ფეიქი ხარ, არაკაცი ხარ, მოძალადე ხარ, ისა ხარ. ანუ ჯავახაზე რაც მიდიოდა ხახნო და მაგის მერე ოთახში დაუსხდნენ და იცი რა მგონი შენ ჩვენთან იმის დათბობა გინდა? არაფერი არ მინდაო ჯავახა მუთხრა კაცო, მე თქვენთან გამოვიდით. ყველანაირი ურთიერთობა მეგობრული, ესე იგი მიუცუცხრენ იქ და დაუჭდნენ ენუსები, რომ დარჩნენ, რომ დაინახეს, რომ ვართ, მოდი იქნებ ჯავახა მოკავშირეთ, გავიხადოთ. ისეთ რა. მართლაც ისეს. ეხა გვანცა შენი აზრით, ვინ უნდა წავიდეს? რა თქმა უნდა, ლელუ. რა თქმა უნდა ლელო, იმიტომ რომ აი ძალიან ნეგატიურია. რამდენჯერ გამომირთია სტრიმს აღარ უყურებ, მაგრამ ეპიზოდი, იმიტომ რომ აი ლელუს ეს ნეგატივი და სულ ეს დამცირებაზე და ლანძღვაზე გადასული კონტენტი ძალიან დამღლელი და შემაწუხებელია. ხო, ჩხუბები და კამათი არის ხოლმე რაღაც პერიოდში საინტერესო, ხო, რა თქმა უნდა, ხა ქუჩაშიც რო ვიღაცა ჩხუბობდეს გავიხედავ რა ხდება თქო, მაგრამ არ ნიშნავს რომ ამ ჩხუბის ყურებაში მე შემიძლია 1 თვე და 2 თვე. კი, აი ადამიანი ყურადღებას ეს კეჩინგა ის რო არის, ხო? აბულინგებს ადამიანებს, აი ბულინგია. ანუ ალბათ არსმენია მაგას ბულინგზე. ადამიანს ხეს, ძაღლს და რაღაცა საგნებს შეადარებ, ეგ არის ჩვეულებრივი ბულინგი. და ელემენტარული ამ ხელა ქალი, ესე რომ ვთქვათ, ფრჩხილებში, აი ამ ხელა ქალი არ უნდა ეს მალხაზი გამოშტერდა იმ წითელი დროშებზე, ლელუს ვერაჩერებ. არ გააჩერა და გოგოს დედა ყავდა სუდად, უცუდესად და თვისუდად არა ის ყავდა კიდე. ნუ გჯერათ ეგეთი რაღაცები. არაფერი არ მჯერა, ანუ თვითონ როლში შევიდა და დაავიწყდა რომ დედა სუდად ყავდა, თორე მაგას ვიძახე, კი არა. არა მგონია ეხლა დედამის ლელუ არ იცოდეს ვინ არის. კი, კაცო რა სისულელეა. ხო, რაღაცა შუასაკის ადამიანი როდესღაც 2 თვის განმავლობაში წნევა აუწევს და შეება ცუდად გახსნა მუზების დედის არ იყოს, ჯავახას რო აბრალებდნენ და მარიამ. აი ფარტიზე იყო ლელუს იგივე ნახე მუზებს და ლელუს აქვთ ერთნაირი ისინი მიდგომები, იმას რო აბრალებდა მუზები და ჩვენი ცუდად გახდაო და მარიამს აბრალებდა, შენ რო საქორწილო კაბარო ჩაიცვია, მაგიტო გახდაო დედაჩემიო ცუდად. ანუ ერთნაირი თავდაცვა, თავდასხმაო, ეგეც შეიმუშავე. ერთნაირები არიან და ეხლა ის რომ ვაიმე მე მიყვირს ის რომ მაშინ როცა ლელუ ყველამ დაინახა და ასე შემდეგ მუზებზე რატო წამოვიდა რომ ვაიმე საწყალი გოგები ლელუს მეგობარი რანაირად იქნება საწყალი. ვანდა ჩემი შვილი მეუბნება რომ მიყვარსო. ვაიმე მეც მიყვარს. ჩემი შვილები საერთოდ არ უყურებენ ჰაუს, თვლიან რომ ძალიან უინტერესო ის არის. პრაიმ ჰაუს უყურებდნენ და ის არ მოწონდნენ. კი, ძალიან უყვარს ჯავახა და უყურეს მაგიტო. მე ჯავახა მართლა ძალიან საყვარელია ხალხს, ნუ ისედაც რა ლაივ ურთიერთობაში. ადამიანი არის. მე კამერების გარეთაც მინახია ჯავახა როგორია, კამერების და ყველაფრის გარეშე, ანუ პროდიუსერების და ჰაუსის გარეთ და ზუსტად ისეთივეა როგორც შიგნით, ანუ მორგებული როლი მაგას არ აქვს. თუმცა ბევრი შეთქმულები მაგანაც დაუშვა. გვანცა ვიღაცა წერს ხანა რომ ფარტიზე იყო ლელუს დედა და კადრებით დევსო და მე არ ვიცი, შენ იცი რამე ამის შესახებ? არ ვიცი, წარმოდგენა არა მაქვს ლელუს დედა იყო თუ არა ფარტიზე, რა ვიცი, შეება ხა ცუდად ხო არ იქნება, გახდა კარგად ეს კალი და მე ანუ იმ დღეს არ ვიცი. ფარტი იყო გუშინ წინდა. ფარტიზე იყო ლელუს დედა ვიდეო დადე. არა, სულ ლაპარაკობთ, აბა გონცა რაზე ვილაპარაკოთ, ჩვენ აუსტის თემებს განვიხილავთ.
ხო, რა ვიცი, რა პრობლემაა მაგაში 20 თებერვლამდე ვილაპარაკებ და მე სხვა რაღაცაზე ვილაპარაკებთ ირიშკა. კი ბატონო. პრობლემა. აგერ ირიშკა ჩამერთეს სხვა რამაზე ვილაპარაკოთ, ხო. მე ბათუმის ამბებს მოვყვები შენ თბილისის და ესე? ბათუმელი ხარ? ჩემო კაცი. რა მაგარია, ბონდოს არ გულშემატკივრობდი? ბონდოს ერთი ორჯერ ყავდა ნანახი ბონდო, როგორც ბათუმელი, ნუ ესეთი კარგი პიროვნებაა, გაწონასწორებული, რავი, კულტურული. კარგი ადამიანია, მაგრამ ეხლა პროექტში ხომ იცი, ყველა რაღაცა კონტენტს ქმნის და ვაფშე სხვანაირები ხდებიან, ვერც იცნობ ადამიანს. მასეთი გავიცანით ჩვენც, თავიდან პირველი 3-4 დღე ეგეთი იყო და მერე გაჭედა. მერე გაჭედა და უკვე მეთქი რა ხდება. ხო, ჯანსაღი ჩვეულის მენტორიო და ყველაზე არა ჯანსაღი ეგ იყო. ჯანსაღი თავის ცას იკეთოთ, თვითონ როგორც აწყობდა, ისე იყო ჯანსაღი. ანუ ეგ ერთი მიმართულებით სიჯანსაღი ეთყობა. ირიშკა, მოკლედ ეხლა მე უნდა წავიდე, საქმეებზე გავდივარ, ძალიან გამეხარდა რომ ჩაგრდე და ანუ რა გამეხარდა, იცი რომ ადამიანები გარეთაც ვინც ანუ არაფერი, ნუ გასართობად უყურებს ტურისტის, უყურებს რა მნიშვნელობა აქვს, ხედავენ რომ ბოროტება და ნეგატივი არის დამხლელი. რაც არ უნდა ლამაზი ფეხები გქონდეს, რაც არ უნდა ავსთორი დადო, რაც არ უნდა კარგი დეკოლტე ჩაიცვა, ბოროტება და ნეგატივი არის დამხლელი. და ვიზუალით ვეღარ გადაწონი ვერაფერს. ბატონო. კარგად შემოყავ. დაგემშვიდობები მოკლედ ირიშკა და შემოდი ხოლმე. კი, შემოვალ გამოგიწერე, ჩემო კარგო და შემოვა ხოლმე, აბა კარგად დროებით. აბა შენიცი.